მე ვარ სანდრო მაისურაძე, ახალციხიდან ვარ 17 წლის და ლიფის და AUBG-ის დახმარებით მოვხვდი სრულად დაფინანსებით ამერიკის უნივერსიტეტში ბულგარეთში, ვსწავლობ leadership-ს. ვიღვიძებთ დაახლოებით 8 საათზე, რაც უფრო მალე გაიღვიძებ, გაქვს საშუალება რომ აირჩიო შენთვის სასურველი აქტივობა. უკვე გვაქვს ლანჩი, შემდეგ გვეწყება უკვე ისევ მეორე ლექცია, დაახლოებით 2 საათის განმავლობაში გრძელდება. შემდეგ უკვე აქტივობებია, შეიძლება იყოს კალათბურთი, ფრენბურთი ან რაიმე სხვა. ესეც ზუსტად იმაზეა დამოკიდებული, რამდენად ადრე გაიღვიძებ. ესე რომ ეს ერთ-ერთი შეჯიბრებაა ჩვენ შორის. საღამოს უკვე გვაქვს იმის უფლება, რომ დავჯდეთ ჩვენთვის, პიცა გამოვიძახეთ, გავერთეთ. ეს უფრო დაგვეხმარა ერთმანეთის გაცნობაში და ვინც პირველად მიდიხართ ესეთ საზაფხულო სკოლებში, გირჩევთ, რომ არა ყველაფერი ცადოთ, რაც სხვასთან დაგაახლოვდეთ. კარგია, ყოველ დღე განსხვავდება და ყოველ დღე შეიძლება აირჩიო შენთვის სასურველი აქტივობა. ერთ-ერთი კარგი რაღაცა, რაც ბულგარეთის ამერიკულ სკოლას აქვს, არის ეს, რომ ყოველ დღე განსხვავდება. რაც შეეხება ადგილს, მე ცოტა ცეცხები დამომითხვა, მაგრამ როგორც ადგილი ძალიან კარგია. ასევე შენობები და ყველაფერი მოწესრიგებულია, სუფთაა საჭმელიც არ ველოდი რომ ასეთი გემრიელი იქნებოდა. მოკლედ ძალიან კარგია. გისურვებთ, რომ ჩააბაროთ თქვენც.